გამარჯობა ბავშვებო, მე ვარ ოლიკო კობახიძე. მე ვარ ფრიდონ სულაბერიძე უმცროსი. და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ ცეკვა ქართულის შესწავლას. როგორც შეგპირდით, დღეს გოგონებს შეგასწავლით ცეკვა ქართულს. როგორც ვიცით, ცეკვა ქართული ეს გახლავთ ვაჟისა და ქალის ტრფობის ისტორია და თავარი სპეციფიკა, რაც მნიშვნელოვანია ამ ცეკვისთვის არის ის, რომ არ ახასიათებს მას კუთხურობა და იგი ძირითადად სრულდებოდა სამეფო კარზე და დღესაც კი აქტუალურია ქორწილებში. დღეისათვის მე შეგასწავლით იმ საბაზისო მოძრაობებს, რომელიც დაგჭირდებათ მთლიანი ცეკვის შესასრულებლად. დავიწყოთ. პირველი პოზიცია, ფეხები გვაქვს მიდგმული. მეორე პოზიცია, მესამე პოზიცია. ძირითადად ეს სამი პოზიცია დაგჭირდება ცეკვა ქართულის შესასრულებლად. რაც შეეხება ხელებს, პირველი პოზიცია ორივე ხელი არის განმკლავში და იდაყვები არის ოდნავ მოდუნებულ მდგომარეობაში, არ ვიძაბებით. მეორე პოზიცია, მარცხენა ხელი შემოდის დიაგონალურად და მარჯვენა ხელი არის განმკლავში, იდაყვში ოდნავ მოხრილი. მესამე პოზიცია, მარჯვენა ხელი არის ზემკლავში, რკალისებურად, მარცხენა ხელი არის განმკლავში. ასევე აუცილებელია დავალაგოთ თითები ქართულის ცეკვის დროს, რაც მდგომარეობს შემდეგში: შუა თითი არის ოდნავ დაბლა ჩამოწეული, ცერა თითი უნდა იყოს შიგნით, შუა თითის პარალელურად გამოიყურება შემდეგნაირად. ქართული ცეკვის შესასრულებლად ქალისათვის აუცილებელია სიდარბაისლე, კდემამოსილება, იგი ეპრანჭება ვაჟს, თავის სატრფოს,
და სირთულე ამავდროულად მდგომარეობს იმაში, რომ ცეკვის დროს იგი უნდა გავდეს გედს, რომელიც მიცურავს წყალზე, მისი ტანი არ უნდა ირხეოდეს. შესაბამისად, ახლა ავხსნით ფეხის მოძრაობას, ქართულის დავლას, რომელიც დაგჭირდებათ ამ ცეკვის შესასრულებლად. ვიწევით ერთ ცერზე და ვაკეთებთ სამ დაკვრით მოძრაობას. 1, 2, 3, ყოვნა. ერთზე მარჯვენა ფეხი და მარცხენა ჰაერშია. 2, 3-ზე ყოვნა. გავიმეოროთ. 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3. ეს მოძრაობა დაგვჭირდება როგორც წინსვლის, ასევე უკანსვლის დროს. 1, 2, 3, 1, 2, 3. 1, 2, 3, 1, 2, 3. და როგორც ვთქვით, ამ დროს ტანი არ მოძრაობს. 3, 1, 2, 3. მუხლები არის გამართულ მდგომარეობაში. 1, 2, 3. 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3. რაც შეეხება ლოდინის რეჟიმს, როდესაც ვაჟი აკეთებს პირველ დავლას წრეზე, ქალი ამ დროს ელოდება. თქვენ შეგიძლია დადგეთ მესამე პოზიციაში. მკლავები არის დაშვებულ მდგომარეობაში. თვალს ვარიდებთ ვაშს, თუმცა შიგადაშიგ ვაშს ვუყურებთ, მაგალითად, როდესაც ის ქალს თავს აწონებს თავისი გასმით. ამ დროს შეგვიძლია მზერა გადავიტანოთ ვაშზე, შემდეგ ისევ მოვაშოროთ მზერა და როდესაც ქალი ცეკვაში შედის და იწყებს მოძრაობას, დგამს ორ მარტივ ნაბიჯს, 1, 2 და ოდნავი თავის დახრით ვაშს ატყობინებს, რომ ის უერთდება ცეკვას. ცეკვის დაწყების დროს პირველი 4 სათვალავის განმავლობაში ხელი აგვაქვს პირველ პოზიციაში, შემდეგ უკვე გადაგვაქვს მეორე პოზიციაში და როგორც ვთქვით, აუცილებლად ვალაგებთ ხელის მტევნებს. კიდევ ერთი სპეციფიურობა, რაც ქართულ ცეკვას ახასიათებს, გოგონებისათვის მნიშვნელოვანია, რომ არ უნდა ვიყოთ ზედმეტად მანევრულები, უნდა შევინარჩუნოთ სინარნარე და არ არის რეკომენდირებული მკვეთრი მოძრაობები მაჯის. რაც შეიძლება ნაზად გადაგვაქვს ერთი პოზიციიდან მეორე პოზიციაში ხელი, ნაზად ვცვლით პირველი პოზიციიდან მესამე პოზიციაში. დავიწყოთ ცეკვა, როდესაც ვართ მოლოდინის რეჟიმში, ველოდებით ვაშს. ვდგებით მესამე პოზიციაში, მკლავები დაშვებულ მდგომარეობაში. შეგვიძლია თვალები ძირს დავხაროთ. შევდივართ ცეკვაში. 1, 2, 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3. ამ დროს ვაჟი დგას ჩვენს მარცხნივ დისტანცირებულად, დაახლოებით 9 მეტრის მოშორებით. ჩავდივართ უკან, უკუსვლით, ისევ სამდაკვრითი მოძრაობით და გაითვალისწინეთ, რომ სამდაკვრითი მოძრაობის დროს მუხლები არის ჩაჭიმულ მდგომარეობაში, გამართულ მდგომარეობაში, ტანი არ ირხევა, თუმცა ხელები გვაქვს თავისუფლად, არ ვიძაბებით. უკუსვლით მივდივართ სამდაკვრითი მოძრაობით. შემდეგ ბიჭს ვემშვიდობებით და ხელი გადაგვაქვს პირველ პოზიციაში და ისევ ვუბრუნდებით მოლოდინის რეჟიმს და მკლავებს ვუშვებთ. ამ დროს ბიჭი ისევ ცდილობს ქალს მოაწონოს თავი, აკეთებს გასმას. ჩვენ შეგვიძლია ამ დროს მზერა გადავიტანოთ ბიჭის მიმართულებით, შემდეგ უკვე ქალი ისევ არიდებს თავს ბიჭს და ეს ყველაფერი ემსახურება იმას, რომ ქალი ცდილობს ვაშს თავი მოაწონოს. ასევე აუცილებლად უნდა ავხსნათ გედურასვლა, როდესაც ქალი ასრულებს სოლო პარტიას, ემშვიდობება ბიჭს, ხელი გვაქვს მესამე პოზიციაში, შემდეგ ისევ გადაგვაქვს პირველ პოზიციაში, ხვდებით ბიჭს ცენტრში და მარჯვენა ხელი შემოგვაქვს კერდის გასწვრივ, მარცხენა ხელი გვაქვს განმკლავში, თავი გვაქვს ოდნავ დიაგონალურად და ვხრით თვალებს. მზერას ვარიდებთ ბიჭს. ქალი იწყებს უკუსულას ისევ სამდაკვრით. 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3, 1, 2, 3. ვშლით ხელს, მზერა გადაგვაქვს
ბიჭის მიმართულებით, ბიჭს ვეპრანჭებით და ამავდროულად ვინარჩუნებთ ჩვენს სინარნარეს და კდემა მოსილებას. შემდეგ ხელი ისევ ამოდის მესამე პოზიციაში. ხელი გადადის პირველ პოზიციაში და ამ დროს მზერა გადამაქვს ხელის მტევნებზე. ბრუნის დროს 1 2 3 1 2 3 შეგვიძლია ტანი ოდნავ გადავხაროთ გაშლილი ხელის მიმართულებით 1 2 3 1 2 3 1 2 3 1 2 3 ხელი ისევ ამაქვს მესამე პოზიციაში ვშლი და ამოძრაობით ბიჭს ვატყობინებ როგორი ლამაზი ვარ და ვეპრანჭები შემდეგ ისევ ხელი გადამაქვს პირველ პოზიციაში ვუახლოვდები ბიჭს და ისევ შემომაქვს ხელი მარჯვენა ხელი მკერდის გასწრივ. მოდით ახლა სათვალავში გავიაროთ ეს ნასწავლი მასალა. ვიწყებ თავიდან, როდესაც ქალი ელოდება ვაჟს დარბაისლურად. 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 8 1 ნაზად გადაშალეთ ხელი 5 6 და ისევ ვუბრუნდები ჩემს საწყის პოზიციას. ამ დროს ვაჟი აკეთებს გასმას. ისევ ქალი შედის ცეკვაში. მარტივი ნაბიჯი 2 1 2 3 4 5 6 7 8 ვაჟს შორდები 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 ამ დროს შეგიძლია ტანი ოდნავ გადახაროთ ბიჭისკენ 7 8 1 2 3 4 5 6 7 8 ოდნავი ღიმილი 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 გოგონებო, ეს იყო ის საბაზისო მოძრაობები, რაც დაგვჭირდება მთლიანი ქორეოგრაფიული დადგმის შესასრულებლად და რასაც აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ, ეს არის ხელის მტევნები. პირველ რიგში დაიმახსოვრეთ, რომ ვალაგებთ თითებს ლამაზად. და ხელის მტევანი, როდესაც ქალი ასრულებს სოლო პარტიას გედურა სვლის დროს, ხელის მტევანი მკვეთრად არ მოძრაობს. იგი ნაზად გადადის ერთი პოზიციიდან მეორე პოზიციაში. ყურადღება მიაქციეთ თქვენს მზერას, როდის იცვლება ჯერ ერთი პოზიციიდან, შემდეგ უყურებს მტევანს, შემდეგ მზერე გადადის ბიჭის მიმართულებით. აუცილებლად ყურადღება მიაქციეთ ემოციებს, როდესაც ამ ცეკვას ასრულებთ, ტანის რხევას. სამდაკვრითი მოძრაობის დროს ტანი არ უნდა ირხეოდეს. მოდით ახლა შემოგვიერთდით ბიჭებიც, ფრიდონიც შემოგვიერთდება და სათვალავში თავიდან ბოლომდე გავივლით ცეკვას და შემდეგ უკვე მუსიკის თანხლებით შემოგთავაზებთ მთლიან ქორეოგრაფიულ დადგმას. ცეკვის დაწყებამდე ქალვაჟი ფეხისა და ნაბიჯებით შემოდის, თავს უკრავს მაყურებელს, ერთმანეთს ესალმებიან და შორდებიან. ვაჟი უკუსulit იწყებს რთულ ასვლას და შემოულის 1 2 3 4 5 6 7 8 და ხელები მესამე პოზიციაში რთულ ასვლით ვიწევით ერთგვერდზე უკუსulit ვამზადებთ მარჯვენა ფეხს და ვაკეთებთ მოკლე გასმას. 1 2 და დგებით მესამე პოზიციაში, გამოვიწიოთ მანილოსანი. ქალი დგას ამაყად. ფეხები მესამე პოზიციაში, მკლავები დაშვებული და უერთდება
შედის ცეკვაში. ორი სადან აბიჯით, ერთი, ორი, ოდნავ უკრავს თავს ვაშს, იწყებს მოძრაობას, სამდაკვრით მოძრაობას, ხელი პირველი პოზიციიდან გადადის მეორე პოზიციაში. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ვაჟი ჩვეულებრივად ამზადებს ხელს მარჯვენასო დაიწყოს გასმა თავის უკუსვით. დისტანცირებულად ვაჟი დგას ქალის მარცხენა მხარეს და მისი მზერა მიმართული არის ქალისაკენ. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ქალი უბრუნდება თავის საწყის პოზიციას, ისევ ელოდება ვაჟს და მისი მზერა მიმართულია ვაჟისაკენ. ვაჟი ემზადება დიდი გასმისთვის, სადა გასმისთვის. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი. მესამე პოზიციაში ვდგებით და ისე უნდა გამოვიწვიოთ მანდილოსანი. ქალი კვლავ ორი სადან აბიჯით უერთდება ცეკვას. ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ქალი ემშვიდობება, ოდნავ ტანი შებრუნებული არის ვაჟისაკენ. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. და ცენტრში ისინი ხვდებიან ერთმანეთს. აქედან იწყება ქალის სოლო პარტია, გედურასვლა, რომელიც დღეს ახსენით. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. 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 ერთი, ორი, სამი, მზერა გადადის ვაჟისაკენ. ექვსი, შვიდი, რვა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ისე ვიწყებთ უკუსვლას სანდაკვრითი მოძრაობით. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი,